ცარიელი ქუჩები, დაკეტილი ბარები და სასტუმროები და მოშლილი ინფრასტრუქტურა. გასული წლების მსგავსად 2016 წლის ზამთრის საკურორტო სეზონსაც აბასთუმანი დამსვენებლის გარეშე შეხვდა. ზამთარში არავინ არ ჩამოდის, არის 3-4 სასტუმრო, რომელში ძირითადად თითოეული დღით მოდიან. ხო და მოსახლეობას არ ყავს. Ну, გათბობაც არ არის და არანაირი პირობა არ აქვს რა. რომ აგვისტოშიც რა ჩამოდიან, ცოტა გაკვირვებული არიან, რომ არ არის მიუხედავია ქაურობა. აბასთუმანში მხოლოდ ერთი მცირე და ორი საოჯახო სასტუმრო ფუნქციონირებს, თუმცა ისინიც ცარიელია. სასტუმროს მეპატრონეებს იმედი აქვთ, რომ ახალ წელს მაინც ეყოლებათ დამსვენებლები, თუმცა ამისთვის თოვლია საჭირო, რაც აბასთუმნელებისთვის ბოლო პერიოდში სანატრელი გახდა. პირველ რიგში თოვლზე არის დამოკიდებული, თოვლი არ არის. პირველ რიგში თოვლი უნდა იყოს, თოვლი არ არის. მეორე რაც ყველაზე პირველი აბასთუმანს ზამთრის პირობებში ჭირდება, ყველაზე პირველი და უმნიშვნელოვანესი რაც არის, ეს არის გაზი გასაკეთებელი. მეზობლების უიმედო განწყობას არ ეზიარებს ახალი გახსნილი სასტუმროს მეპატრონე ციცინო ჭაღიაშვილი. ამბობს, რომ ახალ წელს მისი სასტუმრო სრული დატვირთვით იმუშავებს და ამისთვის დამსვენებლებს ახალი წლის ღამე საახალწლო პროგრამასაც სთავაზობს. ხვდებით ახალ წელს, რა ვიცი, დიდი გეგმები გვაქვს. იქნება საახალწლო კარნავალი, იქნება საჩუქრები. ყველანაირი პირობა ექნება დამსვენებელს, რომ ჩამოვიდეს და ხვდეს ძალიან მყუდრო და კაი გარემო, გათბობიდან დაწყებული ყველაფერი. აბასთუმანში წინა საახალწლო განწყობა არ იგრძნობა. ქუჩებში აქ საახალწლო განათებები არ არის. არც ნაძივსხია ისეთი, რომელსაც ყველა პატარა ინატრებდა. მეზობლების მიერ მოფიქრებული და ნაძივსხის ტოტებისგან აწყობილი კონსტრუქციის მორთვას პატარების სახლიდან მოტანილი სათამაშოებით ცდილობენ. ზაფხულში ორი თვია ისა, რომ რაღაცას აკეთებს ხალხი ამ გაქირავებით და აი ესე ზოგი პურს ვაცხობთ და ეს ერთი ორი ოჯახია. და ამით გაგვაქვს თავი, მაგრამ წელს ესეც არ ყოფილა. ხალხიც არ იყო წელს. და რა ვიცი, აბასთუმანს ძალიან უჭირს. უნდა გაკეთდეს ყველაფერი, მის პირობა უნდა იყოს აბასთუ. ელემენტარული გაზი მაინც არ უნდა იყოს, რომ დამცვენებელი რო ჩამოვა, რო გათბეს. შეშის ყიდვის თავი რო არ აქვს და რა, ჩვენ ძლივს მოგვაქვს შეშა და ძლივს ყიდულობს და. ისთვის მუშაობ. ხალხი არ არის. ხო. ხალხი რო დაიტვირთოს, ინფრასტრუქტურა უნდა იყოს მოწყობილი, რომ ვიღაცა მოიზიდო, რამეთი მოიზიდო და იმუშაო, რომ საზდო, ჩვეულებრივ აი საზდო, რომ ოჯახმა ისუნთქოს და რაღაცა შევჭამოს. ახლა ახალი წელი მოდის და რით ხვდებით? ცარალაჯიბეებით ხვდებით. აბასთუმანში 2 საათიანი მოგზაურობის შემდეგ დასახლების ერთადერთ ტურისტს კურორტის ცენტრალურ პარკში შეხვდით. ლაშაღლონტი მოგზაურია, რომელიც აბასთუმანში გავლით არის და სულ ორი დღით გაჩერდება, ისიც კარავში. შეხავარ, აბასთუმანში ამ ტურისტებით, აი ხამჯირად ძალიან ცოტა ხალხი, სიწყნარია, ძალიან სიჩუმე, პირველად ხარ აქ მომეწონა. განწყობა რა ძალიან მაგარი მაქვს. მოგზაურობ მარტო და აუცილებლად ვეწოვი კიდე აქ საფხუთში ამ ადგილს. აბასთუმნის მსგავს ვითარებას ადგილობრივები მოშლილ ინფრასტრუქტურას უკავშირებენ და ჟურნალისტებს იმ იმედით გვემშვიდობებიან, რომ მომავალ წელს საკურორტო სეზონებს უკეთესი მდგომარეობით შეხვდებიან.